წყალტუბოში საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს გარემოს ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით წყალდიდობის რისკების მართვის პროექტის ფარგლებში გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტების, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისა და ჟურნალისტებისათვის სემინარი ჩატარდა. სემინარი ორდღიანია და მდინარე რიონის აუზში გაწეული ნაპირსამაგრი სამუშაოების პრეზენტაციასა და ადგილზე დათვალიერებას გულისხმობს. წყალდიდობების თავიდან აცილებისა და პროცესის მართვის მიზნით მდინარე რიონის აუზში ლენტეხის, ონის, ამბროლაურის, ცაგერის, წყალტუბოსა და სამტრედიის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე 35 ერთეული ავტომატური მეტეოროლოგიური და ჰიდროლოგიური სადგური დამონტაჟდა, რაც საშუალებას აძლევს სპეციალისტებს გაცილებით მეტი გამართლებადობით მოხდეს ნალექების პროგნოზირება და მათგან გამოწვეული წყალმოვარდნების კონტროლი. 11 მარტს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი UNDP-ს წარმომადგენლობასთან ერთად იმერეთის რეგიონში განხორციელებულ პროექტებს მოინახულებს. Проекти ხორციელდება კლიმატის ცვლილების ადაპტაციის ფონდის დაფინანსებით, დაახლოებით 5 მილიონიანი პროექტია დოლარში, რომელსაც ახორციელებს საქართველოსი UNDP. მისი მეშვეობით ხდება ამ პროექტის მართვა. წყალმოვარდნების პროგნოზირება არის ერთ-ერთი რთული ამოცანა, ის მოითხოვს მთელ რიგ ინფრასტრუქტურას, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია, და სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში მდინარე რიონის აუზში, რომელიც ქვეყანაში ერთ-ერთ მოწყლად რეგიონია ნად იქნა შერჩეული ამ წყალდიდობა წყალმოვარდნების მიმართ, დამონტაჟდა 35 ერთეული ავტომატური თანამედროვე გამზომის სისტემა, როგორც მეტეოროლოგიური, ასევე ჰიდროლოგიური ხასიათის. წყალდიდობის ტერიტორია მუნიციპალიტეტისა ზუსტად რიონის გასწრება გადაჭიმული დაწყებული მექვენიდან დამთავრებული საყოლიამდე და ხშირად ხდება განსაკუთრებით მაღალმთიანი ზონაში წყალდიდობები და მოსახლეობა პრობლემულ მდგომარეობაშია. ამას ჩვენც ვაშუქებთ პრესის საშუალებით, ტელევიზიის საშუალებით და მოსახლეობა რომ გამოვიყვანოთ ამ გასაჭირიდან მათი ცნობიერების დონე რო გავზარდოთ, ეს დღევანდელი სემინარი დიდ ცოდნას მოგცემს.